გამარჯობა ყველას. როგორ ხართ? დღეს ვაგრძელებთ მე-15 თავს, რომელშიც არის თემა les adverbes, რაც ნიშნავს ქართულად ზმნიზედა. Paul va mal. Paul არის ცუდად. Jules. Comment va Paul? როგორ არის პოლი? Viviane. Il ne va pas très bien. ის არც ისე კარგად არის. ან შეგვიძლია ვთქვათ, ის არის ცუდად. ზოგადად ფრანგები ერიდებიან ხოლმე პირდაპირ თქმას, ანუ მაგალითად იმის მაგივრად რომ თქვან ცუდია, ამბობენ კარგი არ არის. ან იმის მაგივრად რომ თქვან მაღალი არ არის, ამბობენ იმის მაგივრად რომ თქვან დაბალია, ამბობენ მაღალი არ არის და ასე შემდეგ. Il ne va pas très bien, ანუ არც ისე კარგადაა, ცუდად არის. Jules, qu'est-ce qui se passe? რა ხდება? Viviane, tu connais Paul? შენ იცნობ Paul-ს. Il fait très bien son travail. ის ძალიან კარგად ამსრულებს თავის სამუშაოს. Il fait toujours parfaitement. Mais il fait tout parfaitement. ის ყველაფერს სრულყოფილად აკეთებს, მაგრამ. Mais quoi? მაგრამ რა? Viviane. Il va mal. ის არის ცუდად. Il ne mange pas bien. ის არ იკვებება კარგად. Il dort mal. ის არ ჭამს კარგად, მას წინავს ცუდად. Franchement, je suis inquiète pour lui. Franchement, ნიშნავს სიმართლე რომ გითხრა, ნამდვილად, მე ვარ შეწუხებული მის გამო, ან ვდარდობ მასზე. Jules, il est vraiment stressé alors? ანუ ნამდვილად დასტრესილია ხომ? Viviane, oui, il voyage constamment. ის მუდმივად, ანუ უწყვეტ რეჟიმში მოგზაურობს. Je ne sais pas comment lui dire gentiment qu'il doit s'arrêter. არ ვიცი როგორ ვუთხრა, gentiment არის თავაზიანად, ისე რომ არ ეწყინოს, რომ ის უნდა შეჩერდეს. Jules, tu peux parler librement avec Paul, non? შენ ხომ შეგიძლია პოლთან თავისუფლად საუბარი, არა? Librement არის თავისუფლად. Oui, bien sûr. კი, რა თქმა უნდა. Mais quand quelqu'un est stressé, მაგრამ როდესაც ვინმე არის დასტრესილი, il est difficile de dire clairement les choses. ეს არის რთული რომ ვუთხრათ რაღაცები. ანუ გულისხმობს, რომ როდესაც ვინმე დასტრესილია, რთულია მათ პირდაპირ ვუთხრათ სათქმელი. და ნათლად. Jules, oui, tu ne dois pas insister lourdement. კი, შენ არ უნდა დაიჟინო. Lourdement არის მძიმედ. ანუ insister lourdement ნიშნავს აი რაღაცას რომ ჩააცივდა, ჩააჯინდა და აღარ ეშვება ადამიანს. Mais tu dois être suffisamment ferme pour qu'il écoute. მაგრამ უნდა იყო საკმარისად ferme. ანუ ferme ნიშნავს ვინც არის როგორ ვთქვა, თავდაჯერებული, მაგრამ არ არის კაცრი და არ განსჯის ადამიანს. მეორე დიალოგი. Solange est une perfection. Solange არის გოგონას სახელი. Solange არის სრულყოფილება. Valentin. Valentini კითხულობს. Qu'est-ce que tu penses de Solange? რას ფიქრობ Solange-ზე? C'est une bonne élève. კარგი მოსწავლეა? Elle travaille bien. კარგად მუშაობს, კარგად მეცადინეობს. Irène. Irène პასუხობს. Tu connais Solange? შენ იცნობ Solange-ს. Elle apprend facilement. Elle étudie vite. ის სწავლობს მარტივად, ის ითვისებს სწრაფად. Valentin.
Et il parle couramment l'anglais, je suppose. ვარაუდობ, რომ ის საუბრობს ინგლისურად თავისუფლად, გამართულად. Irène, presque. თითქმის. Elle fait tous les exercices parfaitement. ის აკეთებს ყველა სავარჯიშოს იდეალურად. Quand je pose des questions en classe, როდესაც მე ვსვამ კითხვებს კლასში, elle est constamment la première à répondre. ის მუდამ პირველია, ვინც პასუხობს. En plus, ამის გარდა, ანუ დამატებით, elle donne généralement la bonne réponse. გარდა ამისა, ის ყოველთვის პასუხობს სწორად. Bonne réponse არის სწორი პასუხი. Valentin, elle est vraiment douée alors. Douée ნიშნავს ჭკვიანი. ანუ ის ნამდვილად ჭკვიანია. Irène, oui, certainement. Კი, ნამდვილად. Mais franchement, elle est trop parfaite cette fille. მაგრამ სიმართლე გითხრა, ეს გოგონა ზედმეტად სრულყოფილია. Valentin, les autres élèves l'aiment bien? Valentine ეკითხება, სხვა მოსწავლეებს უყვართ ის, მოსწონთ? Irène, ah non, au contraire, il la déteste cordialement. Irène პასუხობს, არა, პირიქით. Au contraire, არის პირიქით. Il la déteste, მათ ის სძულთ, cordialement, მთელი გულით. Remarque vocabulaire, déteste cordialement est une expression ironique pour vraiment détester. გამოთქმა détester cordialement ნიშნავს ირონიულად ძალიან რომ გძულს რამე. ანუ მთელი გულით სძულთ. გადავიდეთ 55 გვერდზე გრამატიკულ ნაწილზე. Quelques adverbes. რამოდენიმე ზმნიზედა. Un adverbe modifie un verbe. ზმნიზედა ცვლის ზმნას. Un adjectif qualificatif modifie un nom ou le sujet. Da adjectif qualificatif ზედსართავის სახელი ცვლის არსებით სახელს. ნახოთ bon და bien. ანუ კარგი და კარგად. შეადარეთ. Nous avons une bonne idée. ჩვენ გვაქვს ერთი კარგი იდეა. Mais il travaille bien. ის მუშაობს კარგად. ანუ კარგი არის bon და bien არის კარგად. Il parle bien japonais. ის კარგად საუბრობს იაპონურად. Nous allons bien manger. ჩვენ შევჭამთ კარგად. კარგად მივირთმევთ საჭმელს. ლურჩარჩოში c'est bon. ნიშნავს რომ c'est bon, le goût est bon. C'est bon, ეს კარგია, ანუ ნიშნავს რომ le goût est bon. კარგი გემო აქვს. C'est bien. C'est bien fait, c'est bien. და ანუ კარგი გემო აქვს და კარგად არის გაკეთებული. ანუ კიდე ერთხელ კარგი და კარგად. Bon et bien. Mauvais და mal. Mauvais არის ცუდი, mal არის ცუდად. შეადარეთ. Nous avons une mauvaise idée. ჩვენ გვაქვს ცუდი იდეა. Il travaille mal. ის მუშაობს ცუდად. Je parle mal l'allemand. მე ცუდად საუბრობ გერმანულად. Ils vont mal comprendre. ისინი ცუდად გაიგებენ. ანუ ცუდი და ცუდად. გვასწავლიან როგორ შევადგინოთ ზმნიზედები. ზოგიერთი ზმნიზედა უკვე შედგენილი არ არის, ანუ თავისთავად არსებობს. და ზოგიერთი ზმნიზედა გამომდინარეობს ზედსართავის სახელიდან. მაგალითად, l'adverbe est souvent construit sous la forme féminine de l'adjectif. ზმნიზედა ხშირად არის შექმნილი მდედრობითი სქესის ზედსართავის სახელისგან, რომელსაც როგორც წესი ბოლოში აქვს ö. ნახეთ, lent ნიშნავს ნელი. Lent არის ნელი, ოღონდ მდედრობითი სქესის. და lentement არის ნელა. Parfait არის სრულყოფილი. Parfait
არის სრულყოფილი მდედრობითში, une femme parfaite, მაგალითად სრულყოფილი ქალი. და parfaitement არის სრულყოფილად. Franc არის პირდაპირი, franche, une femme franche არის პირდაპირი ქალი და franchement, ანუ პირდაპირ სიმართლე რომ ვთქვათ. Quand l'adjectif ne change pas de forme au féminin ou bien se termine avec une voyelle, როდესაც ზედსართავის სახელი არ იცვლის ფორმას მდედრობით სქესში გადაყვანისას, ან იგი სრულდება ხმოვანი ასოთი, ამ შემთხვევაში ესეთი წესი მოქმედებს პოლი არის თავაზიანი და პოლიმონ თავაზიანად, vrai სიმართლე, vraiment მართლა, libre თავისუფალი, librement თავისუფლად. ანუ სიტყვა libre თავისუფალი მდედრობითში და მამრობით სქესში ერთნაირია. ამიტომ დაემატება MENT და წინ არ დაეწერება როგორც ზემოთ არის EMENT. ს გარეშე იქნება აქ. შემდეგი მესამე არის adjectif en ANT, ENT. ისეთი ზედსართავის სახელები, რომელიც ENT-ი სრულდება, ზმნიზედას რომ ვაწარმოებთ, გახდება, უпростоრად ჩანაცვლდება EMENT და გამოითქმის როგორც amant. ნახეთ, récent არის ახალი. ისეთი რაღაც, რაც ახლა მოხდა, მაგალითად, une rencontre récente არის ისეთი შეხვედრა, რომელიც სულ ახლახან მოხდა. ასე ვთქვათ, ცხელი, ძალიან ახალი. და récemment არის ახლახანს. Fréquent არის ხშირი, fréquemment არის ხშირად, fréquemment, récemment. ისეთი სიტყვები, რომლებიც ისეთი ზედსართავის სახელები კერძოდ, რომლებიც სრულდება ANT, ასოებით, მაგალითად სიტყვა courant იქნება ანუ ფორმას შეცვლის AMMENT-ი. ნახეთ, courant, couramment. მიმდინარე და ანუ ახლანდელი და მიმდინარე couramment შეიძლება ვთქვათ je suis à l'école couramment, ახლა სკოლაში ვარ. un autre adverbe, სხვა მიზედა vite ნიშნავს სწრაფი, ჩქარი და rapidement ნიშნავს ჩქარა. ეს ის შემთხვევა, როდესაც არაფერი არ ემატება, არც ფუძე არის იგივე, არამედ მთლიანად იცვლება სიტყვა. პირველ სავარჯიშოში ვთხოვენ, რომ მოვძებნოთ ზმნიზედები დიალოგში. მეორე სავარჯიშოში ვთხოვენ, რომ აწარმოოთ ზმნიზედები. მაგრამ ამისათვის ჯერ სიტყვა უნდა გადაიყვანოთ მდედრობით სქესში და შემდეგ აწარმოოთ ზმნიზედები. მესამე მაგალითში უნდა შეცვალოთ ფრაზა მაგალითის მიხედვით. მაგალითად, le pantalon de Paul est élégant. Paulis შარვალი არის ელეგანტური. Paul s'habille élégamment. Pauli ის ატარებს ელეგანტურად. ანუ, როდესაც მას აცვია, ის ძალიან ელეგანტურია. მაგალითად, პირველი იქნება ces voyages sont fréquents. მისი მოგზაურობები არის ხშირი და ამას თუ გადავიყვანთ მიზედაში იქნება il voyage fréquemment. ის მოგზაურობს ხშირად და ასე შემდეგ. prudent ნიშნავს მეორეში ფრთხილი, მესამე constant არის მუდმივი, violent მეოთხეში არის მოძალადე, მეხუთე courant მიმდინარე, მოქმედი,
passion მეექვსეში არის მომთმენი და მეშვიდეში méchant ნიშნავს méchant ნიშნავს ბოროტს. მეოთხეში უნდა შეარჩიოთ ერთ-ერთი სიტყვა ზემოთ ჩამოთვლილთაგან და წინადადებებში აზრობრივად შეუსაბამოთ. მაგრამ მოცემულია ზედსართავის სახელები და ჯერ უნდა აქციოთ ზმნიზედად და შემდეგ შეუსაბამოთ გამოტოვებულ ადგილებში. მაგალითად, nous conduisons prudemment sur cette route dangereuse. Am sashish gzaze ჩვენ მანქანას უმართავთ ფრთხილად. Nous conduisons prudemment sur cette route dangereuse. მეექვსე სავარჯიშოში კითხვებს გვისვამენ, როგორც წინა თავებში, თავისუფალი კითხვებია და თქვენი პირადი გამოცდილებით უნდა უპასუხოთ. პირველი. Est-ce que vous dormez bien en ce moment? ახლა კარგად გძინავთ? მეორე. Dans votre langue, est-ce que vous parlez vite ou lentement? თქვენს მშობლიურ ენაზე სწრაფად საუბრობთ თუ ნელა? მესამე. Est-ce que vous connaissez bien la France? კარგად იცნობთ თუ არა საფრანგეთს? მეოთხე. Est-ce que vous parlez couramment le français? ფრანგული იცით თუ არა კარგად? და მეხუთე. Est-ce que vous faites ces exercices facilement? ამ სავარჯიშოებს თუ აკეთებთ ადვილად? დღევანდელი გაკვეთილი დასრულდა, წარმატებები და შემდეგ შეხვედრამდე.